გლდანი ნაძალადევის რაიონში ინვენტარიზაციის პროცესი დასრულდა. თბილისში დამისამართების პროექტის ფარგლებში საჯარო რეესტრის ოპერატორებმა რაიონის ყველა ქუჩა აღწერეს, დანომრეს ყველა სახლი და ბინა, ასევე შეგროვდა არსებული ქუჩების შესახებ დეტალური ინფორმაციაც. არსებული ინფორმაციის საფუძველზე შეიქმნა მტკვრის მარცხენა და მარჯვენა სანაპიროს დასრულებული არეალის ელექტრონული რუკა, სქემატური ნახაზები და გეომონაცემთა ბაზა, რომელიც დღეს იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის თავმჯდომარემ სოსო ციქარიშვილმა გლდანი ნაძალადევის რაიონის გამგეობას გადასცა. დღეს პრაქტიკულად დავასრულეთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაიონი, ეს არის გლდანი ნაძალადევის რაიონი და გადავიცეთ გამგეობას. დარჩენილი გვაქვს სამუშაოები დიდ უმშუღურეში და თვის ბოლომდე იქაც დასრულდება ეს სამუშაოები. რაც შეეხება მოქალაქეებისთვის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, აქ ჩვენ დავასწრეთ პრობლემური მისამართებიც. ხშირად იყო შემთხვევები, როდესაც ამა თუ იმ მისამართს ერთი და იგივე შენობა გადიოდა ორი სხვადასხვა მისამართით, ეს პრობლემები თავიდან ბოლომდე იქნება მოხსნილი. დამისამართების პროცესში ასევე სხვადასხვა უწყებებიდან ვიღებდით ინფორმაციას, რაც დროით დანახარჯებს მოითხოვდა. ეს თავიდან ბოლომდე იქნება ლიკვიდირებული და მოსახლე მოქალაქე თავიდან ბოლომდე ერთი ფანჯრის პრინციპით გამგეობაში მიიღებს ყველანაირ მომსახურებას.